ვინ იტალიის ღვინის გამოფენის ფარგლებში ქონდა შეხვედრა როგორც იტალიის კოლეგა მინისტრთან, სოფლის მეურნეობის მინისტრთან, ასევე სერბეთის სოფლის მეურნეობის მინისტრთან. მინდა აღვნიშნო, რომ ორივე შემთხვევაში შესაძლებლობა ორმხრივი ურთიერთობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავების და გაძლიერების რესურსი საკმაოდ დიდია. იტალიის კოლეგა მინისტრთან ქონდა შესაძლებლობა, რომ გაგვეხილა ერთობლივად თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად პროდუქტიული გახდეს სოფლის მეურნეობის პროდუქციის პირველადი წარმოება, თუ რამდენად დიდი შესაძლებლობები არის აგროსასურსათო პროდუქციის წარმოების, ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ მხარდაჭერა და ხელმისაწვდომობა როგორც ცოდნის გაზიარებაზე, ასევე იმ ცოდნაზე, რომელიც ამ ყველაფერს ხელს უწყობს სერბეთთან მიმართებით. მნიშვნელოვანი არის მათ მიერ განვლილი გზა ევროინტეგრაციის პროცესში, იმ სტანდარტების დაწესება, იმ სტანდარტების შექმნა, რომელიც ხელს უწყობს აგრარულ პროდუქციას ევროპულ სტანდარტებთან მიახლოების და შესაძლებლობას ევროპულ ბაზრებზე შესვლის ამ ბარიერების მოხსნას ორივე შემთხვევაში, როგორც სერბეთის სოფლის მეურნეობის მინისტრთან, ასევე იტალიის სოფლის მეურნეობის მინისტრთან დასახული იყო კონკრეტული სამუშაო გეგმები, რომლის მიხედვითაც შესაძლებლობა იქნება კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს საქართველოს сопლის მეურნეობა. Odnosno pojačamo naše tradicionalno prijateljstvo, koje još više ojačala posljednja posjeta predsjednika Gruzije koja je bila u decembru mjesecu sa našim predsjednikom Republike gospodinom Vučićem, tako da smo sigurni sa tim vetrom u leđa da možemo da našu saradnju koju smo i do sada imali na dobrom nivou, ali mislim da možemo da je na ekonomskom nivou još mnogo više pojačamo, zato što su naši poljoprivredni komplementarni, imamo puno zajedničkih stvari. Jedna od zajedničkih stvari je i vinska kultura, gde je Gruzija zaista zemlja sa dugom tradicijom, ima specifične proizvodnje vina. Mislim da možemo čak i zajedničkim nastupima na većim tržištima da budemo jači, a i jedni i drugi smo prepoznati kao veliki prijatelji Narodne Republike Kine. Gaimārta ორმხრივი შეხვედრები მინისტრებს შორის, კერძოდ იტალიის სოფლის მეურნეობის მინისტრთან, სადაც საუბარი შეეხო ორმხრივ ურთიერთობას, იყო დიალოგი მის შესახებ თუ რა პერსპექტივები არის სამომავლოდ საქართველოსთვის. ძალიან დიდი მნიშვნელობა დაეთმო საქართველოს ევროინტეგრაციის კუთხით განხორციელებულ შედეგებს. იტალიის მინისტრმა აღვიქვა მისი ურყევი მხარდაჭერა და კოლეგებმა ისაუბრეს ასევე სამომავლო თანამშრომლობაზე.